იტალიელი. Რომელი გუნდები მოგწონს, რომელი ფეხბურთელები? მარადონა ვერ მოგწონს, ვიცი და დანარჩენები მიყვარს. აი ცა. Na, რომელი გუნდები და ბრაზილიის ნაკრები ძალიან მომწონს და არგენტინის ნაკრები. Კაფეგუც აჩვენებ და მე მგონა ყველა ჩვენ ფეხბურთელებს, ვინც საქართველოს უფრო ჩემპიონატი წამოსული და მე მგონა ვინც დარჩა იქა ყველას მომწონს ეს თამაში და არგენტინის და ბრაზილიის თამაში, მეტად კაი ამას ფეხბურთს თამაშობ და ნახ ფეხბურთს თამაშობ. ფეხბურთელები? ფეხბურთელები გვახსნა ბონეკი, მარადონა, ზიკო.